პირველი ტაიმი დოლიძე ვერ გაექცა იქ მეტოქეს, მაგრამ მაინც განხორციელდება ეს ძალიან სახიფათო იერიში. ბოლო წუთზე ბათუმელთა კართან დარტყმა და 2-0 ჩავარდა საერთოდ აქ ბათუმელთა დაცვა ბოლო წუთზე და ბუდუ ზივზივაძეს გააქვს თავისი პირველი გოლი ოფიციალურ შეხვედრაში ქუთაისის ტორპედოს მაისურით. ბათუმელები კი რაზე ფიქრობდნენ აქ და მათი დაცვა რა საკეთებდა საერთოდ გაურკვეველია, წარმოუდგენელია ბოლო წუთზე როგორ შეიძლება ესეთი იერიში მიიღო. არც ერთი მცველი არ გაყვა იქ ბუდუ ზივზივაძეს ცენტრალურ